დილამ შვიდობისა, ჩემო მეგობრებო. ტრადიციულად ტაროს არხზე მიმდინარეობს ყოველდღიური, აი ესეთი ექსპრეს გაშლა. მთელი დღის პროგნოზ მოგაწოდებთ. როგორ უნდა მოიქცეთ, რა სიტუაციებს უნდა ელოდოთ, დასახული დღევანდელი გეგმები, როგორ წარიმართება თქვენ თან მიმართებაში, როგორ იგრძნობთ თავს და აი ასე შემდეგ. მოდით აბა ვნახოთ. სწრაფი პასუხი. დღევანდელი დღე. როგორი იქნება? დღეს არის პარასკევი. როგორი იქნება დღევანდელი დღე პარასკევი დღე თქვენთვის? დასახული გეგმები. ეს იქნება დიალოგი, შეხვედრა ადამიანებთან, სამსახურში, სიტუაცია, ჯანმრთელობა, სოციუმში თქვენი ტრიალი, საზოგადოებაში ადამიანებთან ურთიერთგაგება. როგორი იქნება დღევანდელი დღე? აბა ვნახოთ. ენერგეტიკული თვალსაზრისით, ხო? რამდენად პოზიტიური იქნება? ვნახოთ აბა. ვაჩერებ ჩეხვას და ვნახოთ, რას გვთავაზობს ორაკული. ეს ხართ თქვენ. სავარაუდოდ პოზიტიური კარტი იქნება, ვინაიდან თქვენ ხართ დღევანდელ დღეს მთავარი ფიგურანტი, ასე ვთქვათ, ამ სიტუაციებში წამყვანი როლი გექნებათ თქვენ. ვნახოთ აბა, განვაგრძოთ ახლა საუბარი. ეს პირველად იშლება აი ეს პატარა პაწაწუნა დასტა, რომელშიც არის გასაღები თქვენთვის, თუ როგორ უნდა მოიქცეთ დღევანდელ დღეს, მოცემულ სიტუაციაში, როგორ უნდა დახვდეთ მოცემულ სიტუაციას, ეს იქნება ნეგატიური სიტუაცია თუ პოზიტიური სიტუაცია, როგორ უნდა მიიღოთ, რა უნდა მოიმოქმედოთ და ასე შემდეგ. ვნახოთ აბა, აი ამ პატარა დასტაში იქნება ინფორმაცია და თქვენ ამ ინფორმაციით შეიარაღდებით, გაფრთხილდებით. ნახოთ, დღევანდელი პარასკევი დღე, რას მოგიტანთ თქვენ, რა მოიჩქარის თქვენკენ, რა სასიკეთო მოვლენები უნდა მოხდეს დღეს და რას უნდა ელოდოთ. ნახოთ, პირადი საკითხები, აბა ვნახოთ. ჩაფიქრებულ პიროვნებას, ან შეხვედრა, დიალოგი, თუ არის ასეთი რამე დღევანდელ დღეს, ვნახოთ აბა როგორ წარიმართება. შესანიშნავია თქვენ შეხვედრა გიჩანთ ამ პიროვნებასთან და ეს პიროვნება თქვენს მიმართ არ არის გულგრილი პირიქით, ის მონდომებულია, რომ თქვენთან ურთიერთობა იყოს ჯანსაღი, მყარი და რაც შეიძლება დიდხანს გაგრძელდეს. აი ესეთი ორი არგანი ამოვიდა ერთმანეთის გვერდით. ეს არის ჯანმრთელი ურთიერთობა და ჩაფიქრებული პიროვნება. ჩაფიქრებულ პიროვნებასთან შეხვედრა გიწევთ თქვენ დღეს, ჩემო კარგო, რაც ესე იგი იქნება დასაწყისი. შეიძლება ახალი ურთიერთობები იყოს, ან შეიძლება არსებული ურთიერთობა, რომელიც ახლა თქვენ გაქვთ, უბრალოდ რაღაცა გაირკვევა, რაღაცა კიდევ უფრო მეტად გაღრმავდება თქვენი ურთიერთობა კარგისკენ, გესმით, პოზიტივისკენ. ყველაფერი იქნება პოზიტიურად. და ამავე დროს კიდევ რაღაცა ახალს შეიტყობთ ამ თქვენს ჩაფიქრებულ პიროვნებაზე. ცოტა გაგაკვირვებთ ეს ინფორმაცია, მაგრამ ეს არის ცოტა ისეთი ინფორმაცია, რომელსაც არ ელოდებით. ნახოთ აბა, როგორი ინფორმაცია შეიძლება იყოს ეს. მოკლედ, მოდით წინასწარ არ გეტყვით, იმიტომ რომ ეს არ არის ცუდი ინფორმაცია, მინდა გითხრათ. უბრალოდ არ მინდა მოვლენებს გადავახტე ძალიან, უბრალოდ მე დღევანდელ დღეზე ვსაუბრობ. მომგესმით?
დღევანდელ დღეზე. Თქვენ გელოდებათ ძალიან სასიამოვნო ურთიერთობა, ძალიან სასიამოვნო ლაპარაკი და თან ამავე დროს რაღაცა ახალ ამბავს იგებთ ახალ თქვენი პიროვნებისგან. Რაღაცა გეგმა აქვს მას, ჩანაფიქრი აქვს რაღაც და აი ამას გაიგებთ თქვენ დღეს მისგან. ეს რაც შეეხებოდა პირად ურთიერთობას. შეგახსენებთ, რომ თქვენი მყოფებით დაარუს არხზე. გამოიწერეთ არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ არ გამოგჭირდა ესეთი ყოველდღიური პროგნოზები. შემდეგ, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. ვნახოთ აბა პარასკევი დღისთვის, დღევანდელი დღისთვის. როგორი იქნება დღევანდელი დღე თქვენს საქმიანობაში? Карьера, бизнес и финансы. Карьера, бизнес и финансы. Рандомнатас თქვენ გიმართლეთ პირად ცხოვრებაში. Ესე იგი, ნახეთ რა ხდება საქმიანობაში, ცოტა პრობლემები იქნება. Მაგრამ თქვენ გაქვთ თქვენ გვერდით გიდგათ უფრო სწორად ვიღაც ძლიერი პიროვნება. ან და რაღაცა მყარი ნიადაგი გაქვთ გესმით? ან შეიძლება პიროვნება იყოს, რომელიც აი ამ გაურკვევლობაში რაც გელოდებათ დღევანდელ დღეს თქვენს ბიზნესში თქვენს გვერდით დგას გესმით? Თქვენს გვერდით. ამიტომ ნურაფრის ნუგეშინიათ, ყველაფერი კარგად იქნება. ცოტა მცირე გაურკვევლობა იქნება ფინანსებში, კარიერაში, მაგრამ ყველაფერი კარგად გაგრძელდება და ყველაფერი კარგად იქნება. ცოტა ლაპარაკიც კი მოყვება აი ამ ამბავს. თქვენ სამსახურია თუ დაწესებულება თუ რაც არის, მაგრამ ძალიან მშვიდობიანად მიდის თქვენგან. აი ეს რაღაცა გაურკვევლობა, რაც შეიძლება გამოჩნდეს დღეს კარიერაში. საქმიანობაში, თქვენ საქმიანობაში. ეს რაც შეეხება თქვენს კარიერას, საქმიანობას. ეხლა ჯანმრთელობა ვნახოთ. ჯანმრთელობა პარასკევი დღისთვის. პარასკევი დღისთვის, ვინც ელოდება რაღაცა პროცედურებს, რაღაც გამოკვლევებს, რაღაც დაწყებული მკურნალობის შედეგებს, აბა ვნახოთ. ანალიზის პასუხებს და ასე შემდეგ. ვნახოთ აბა. ნახოთ ჯანმრთელობისთვის როგორი პასუხი აქვს. პარასკევი დღეა დღეს და ნახოთ აბა. რას გეტყვით ექიმი? ძალიან კარგი პასუხია, ჩემო კარგო, ძალიან კარგი. მკურნალობა თქვენს მიმართ ძალიან კარგად მიდის, კარგად ჩატარდება ყველაფერი. თქვენ ჩანხართ ძალიან კმაყოფილი. ყოფილი და კარგი ინფორმაცია მოდის, კარგი ინფორმაცია. რა შეეხება სოციუმში თქვენს ურთიერთობას, თქვენს ტრიალს, საზოგადოებაში, ადამიანების ურთიერთდამოკიდებულება თქვენთან მიმართებაში, როგორი იქნება დღევანდელ დღეს, პარასკევ დღეს? როგორი იქნება დღევანდელ დღეს, პარასკევ დღეს? უფრო მეტად პოზიტიურია ადამიანების თქვენს მიმართ ურთიერთგანწყობა არის დადებითი, ძალიან კარგი. მცირედი რაღაც არასასურველი ადამიანებით. Ну, ბუნებრივიც არის ახლა, ყველა კარგი ხომ არ იქნება და ყველა კარგი ხომ არ იტყვის ჩვენზე, ხო? ეს გამორიცხულია. ისიც კარგია ის. ცოტა მტერიც რომ ყავს. გვაფხიზლებენ. და მოდით აბა ვნახოთ ახლა ზოგადად მთელი დღის განმავლობაში პარასკევ დღეს ახლა რა სიტუაციასაც ელოდებთ, აი ესეთი გულის ფანცკალით, ხო, რა ინფორმაციას და რაღაცა.
ნახოთ აბა როგორი იქნება, როგორი იქნება აი ეს რაღაცა მოსაოდნელი სიტუაცია. მოსაოდნელი ამბავი თქვენთვის როგორი იქნება? Чемукарго нахет. Хоц. Ძალიან ისეთი ისეთი მე მგონი თქვენ პირადი საკითხებიდან ელოდებით რაღაც დიდ ბედნიერებას, რაც ამოდის თქვენი დამოკიდებულება აი ამ სიტუაციის მიმართ. ეს უფრო რაღაცა პირად ცხოვრებას გავს. პირად ცხოვრებაში ბედნიერება, გამონათება, დიდი ბედნიერება. ამას გეუბნებით მე თქვენ ერთი დღის ინფორმაციას, ერთი დღის პროგნოზს. მეც არა, გესმით? ვინაიდან კიდე გამოჩნდა მის მერე რაღაცა პროცესები აი ამ ურთიერთობაში, ну რაც დღევანდელ დღეს ცდება, დღევანდელი დღის ინფორმაცია ცდება. უფრო მეტი ინფორმაციისთვის ვთავაზობთ ჩემს ტელეფონის ნომერს, ჩემს მომსახურებას. ჩემს ტელეფონის ნომერს შეგახსენებთ 599-577-343 და მირეკეთ დამიმესიჯეთ WhatsApp-ში ან Viber-ში, შეგიძლიათ Messenger-შიც და ვთქვათ დრო, საათი და თქვენთვის პირადად თქვენთვის გაიშლება ტაროს კარტი პერსონალურად. თქვენ დასვათ შეკითხვებს, ტარო გიპასუხებთ. შეიარაღდით ამ ინფორმაციით და ეს ნიშნავს იმას, რომ უკვე გაფრთხილებული იქნებით ამ ინფორმაციით. რაც შეეხება ახლა დღის იღბლიანი არკანები, მოუშველიოთ ჩვენი ულამაზესი დასტა. ჩვენი ულამაზესი დასტა ლენორმან უფროსი. ეს იყო უმცროსი. ლენორმან უმცროსი, ეს არის უფროსი. ნახოთ აბა, რას გთავაზობთ. ლენორმანის დასტა, როგორ იღბლიან არკანებს გთავაზობთ დღევანდელი დღისთვის. ნახოთ აბა, შევხედოთ. ცალკე, მოდით პირად საკითხებში იღბლიანი არკანები, ნახოთ ამოვიღოთ აბა როგორი იქნება. სამ არკანს ამოვიღებ, მხოლოდ სამს და ნახოთ აბა რას გთავაზობს პირად საკითხებში, პირად ცხოვრებაში. რა იღბლიანი არკანები იქნება? თქვენსკენ მოდის ბედნიერება, ჩემო კარგო. ნანათი ბედნიერება თქვენს პირად საკითხებში, პირად ცხოვრებაში, რაც აქამდე არ ქონიათ, გიახოვდებათ ნანათი ბედნიერება. აი სიხარული მოიჩქარის თქვენთვის. ეს რაც შეეხება პირად საკითხებს. ვნახოთ ახლა კარიერა, ბიზნესი. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. დღევანდელი დღის იღბლიანი არკანების კომბინაცია კარიერა, ბიზნესი, ფინანსებთან მიმართებაში. კარიერა, ბიზნესი, ფინანსებთან მიმართებაში. როგორც გახსოვთ წეღან რა მოვიდა ხო, გახსოვთ კარიერაში და ბიზნესში. ცოტა რაღაცა გაუგებრობა და გვერდით გიდგათ გავლენიანი პიროვნება, რომელიც აი თქვენს საყრდენს წარმოადგენს. გესმით, აი ამ საქმეში. ან შეიძლება იცით რა, ეს არ მოიაზრებოდეს როგორც გავლენიანი პიროვნება, არამედ როგორც აი თქვენ ხართ ძლიერი უბრალოდ და ვერაფერს ვერ დაკაკლებთ. ესეც არის. ეს ვარიანტიც განიხილება, გესმით? თქვენ ხართ ძლიერი, ძლიერი ნიადაგი გაქვთ და არავისი დახმარება არ გჭირდება, ისე გამოძვრებით ამ სიტუაციიდან. რაღაც აი ესეთი ინფორმაცია იყო. და მოდით აბა ვნახოთ იღბლიანი არკანები. როგორი იქნება დღევანდელი დღის იღბლიანი არკანები? დღეს არის პარასკევი დღე. და რას გთავაზობთ აბა ორაკული?
კარიერასთან, ბიზნესთან და ფინანსებთან დაკავშირებით. ნახოთ. კარიერა, ბიზნესი და ფინანსები გაურკვევლობა მთავრდება მშვიდობიანად და თქვენი ურთიერთგაგება ძალიან ისე ჰარმონიზირდება, ჰარმონიული იქნება კარიერაში, ბიზნესში, ფინანსებში. აქაც ამოვიდა ის გაუგებრობა, რომელიც მთავრდება. გესმით? აი ნახეთ, მინდა გაჩვენოთ, მაგრამ ეს არ დასკრინოთ, ეს უბრალოდ აი გაუგებრობა ფინანსებთან დაკავშირებით კარიერაში, საქმიანობაში მთავრდება. გესმით? გადის თქვენგან, იყოფა გზები, თქვენი გზები. თქვენ ცალკე მიდიხართ ეს პრობლემა ცალკე. და აი მშვიდობიანად ყველაფერი მშვიდობიანად დასრულდება, ყველაფერი მშვიდობიანად იქნება დღევანდელ დღეს, კარიერაში, ფინანსებში. ეხლა რა ხდება, იცით, ყველაფერი ეს დღეს შეიძლება არ მოხდეს, მაგრამ რაც არის ეს პროცესი, რაც ხდება თქვენს ბიზნესში, თქვენს კარიერაში, დასრულდება ძალიან მშვიდობიანად, მაგისი თქმა მინდა. ეხლა ჯანმრთელობასთან დაკავშირებით იღბლიანი არკანები პარასკევი დღისთვის. იღბლიანი არკანების კომბინაცია პარასკევი დღისთვის. ვნახოთ ჯანმრთელობას, რაც ეხება გამოკვლევები, ჟურნალობა. ძალიან კარგად ჩატარდება ყველაფერი, წამლები თქვენზე, როგორც აი რა ვიცი, ძალიან კარგად იმუშავებენ ეს დანიშნულება, რაც არის თქვენთან მიმართებაში, ძალიან კარგად იმუშავებს. აი ესეც რაც შეეხება ჯანმრთელობის ამბებს, კვლევები, რაც არის დღეს დანიშნული, მშვიდობიანი პასუხი იქნება. ეს არის დღის იღბლიანი არკანები ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. და ზოგადად იმ სიტუაციასთან დაკავშირებით, რასაც ელოდებით. ეს არის დიალოგი, ურთიერთობა ჩაფიქრებულ ადამიანთან, თუ რა სიტუაციასაც ელოდებით, რაც უნდა მოხდეს დღეს და ელოდებით დიდი ინტერესით. ვნახოთ, აბა, აი ამ სიტუაციისთვის იღბლიანი არკანების წახმარება კარგი იქნებოდა. და ვნახოთ, აბა, რა იღბლიან არკანებს გთავაზობთ ლენორმანის დასთან. ყველაფერი მშვიდობიანად იქნება, დასტაბილურდება რაღაცა სიტუაცია თქვენს ცხოვრებაში. და რაც კი უსიამოვნება გქონდათ, ის წავა. აი გადის თქვენი ცხოვრებიდან რაღაცა უსიამოვნება, მიდის თქვენგან და დასტაბილურდება. ურაფთვის დარდი მოგექნებათ. ეს არის, ესე იგი, იმ სიტუაციასთან მიმართებაში, რასაც ელოდებით დღევანდელ დღეს, პარასკევ დღეს. აი ესეთი იყო დღევანდელი დილის პროგნოზი პარასკევი დღისთვის. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგშეთ. აი ასეთი პროგნოზები, ყოველდღიური პროგნოზები ტაროსგან. გამოიწერეთ ტაროს არხი და იქვე არის ზარის ღილაკი, მონიშნეთ ის ზარის ღილაკი, რომ აი ასეთი ყოველი ტაროს ასეთი გაშლების დროს მოგივიდეთ შეტყობინება და რომ არ გამოგრჩეთ აი ეს ვიდეო. ასეთი იყო დღევანდელი გაშლა ჩვენი. თქვენ შეიარაღდით ამ ინფორმაციით და გაფრთხილდით. ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ თქვენ ხართ გაფრთხილებული. შეგახსენებთ, ასე პერსონალურად ტაროს გაშლის მსურველებისთვის ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ ნომერს 599-577-343. WhatsApp-ში, Viber-ში ან Messenger-ში მომწერეთ, დამირეკეთ, დავთქვათ დრო, საათი, თქვენ დასვათ შეკითხვებს, ტარო გიპასუხებთ. შეიარაღდით ამ ინფორმაციით და ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ იქნებით გაფრთხილებული და აღარ
აღარ ინერვიულებ, უკვე შემზადებული დავხვდებით ამა თუ იმ პროცესს, ამა თუ იმ მოვლენას. გისურვებთ მეტ პოზიტივს, მეტ სიყვარულს, ურთიერთგაგებას სიყვარულში, ორმხრივ სიყვარულს და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. წარმატებული დღე. ქონოდეთ ჩემო კარგო, დღევანდელი დღე იყოს წარმატებული. მომავალ შეხვედრამდე.